დამოუკიდებელი მედია ცენტრი წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს. ფერმერის დღიური. თანამედროვე ტექნოლოგიებმა სასათბურე მეურნეობების მოწყობის მიმართულებით მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა. შეიცვალა სათბურის ფორმები, შესაძლებლობები და მასშტაბები. თანამედროვე სტანდარტების შესაბამი სათბურებს ასევე თანამედროვე კათბობისა და სარწყავი სისტემით უკვე სამეგრელოში შეხვდებით. ერთ-ერთი მათგანი ზანასთემშია, სადაც უახლესი ტექნოლოგიით აგებულ სათბურს ამ ადგილზე უძველესი დროიდან არსებული თერმული წყალი ათბობს. ვალე, როგორც აი აქ გავსხალით, ხო, ისე მივყვევი და იმას ვსხლავთ ბოლომდე. ხო, ხედავთ, უკვე რომ ზევიდებით, უკვე წამოვიდა ეს ნაყოფები. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობა. გამოგზანდებით. კარგად. როგორ ახართ? როგორ გიკითხოთ თავად? მადლობთ, არ ამიშავს. ფიქრობ, მოსავალს კარგი პერიოდი ჩანს წელს. კარგი სეზონია ნამდვილად. არაუშავს, არაუშავს. რა ჯიშის კიტრი გაქვს? კიტრი გვაქვს ჩვენთან როგორც ეძახიან ამას, ჰოლანდიური შუშა კიტრი ქვია ამ ჯიშს. დაახლოებით წააგავს დიღმის შუშა კიტრს. და ამაზე არის საქართველოში განსაკუთრებით თბილისში და აღმოსავლეთ საქართველოში მოთხოვნილება. დასავლეთ საქართველოში უფრო მწვანე კიტრს მისდევენ, მაგრამ ნელ-ნელა უკვე შევაჩვიეთ აქაც, სენაკის რაიონში, ზუგდიდშიც და ნელ-ნელა ვაჩვებთ ჩვენს მომხმარებელს ამ ჯიშის კიტრს. ძალიან გემრიელია, სხვა ჯიშებთან შედარებით გემრიელი კიტრია ძალიან. რაც ეხება თესლს, ნერგები თქვენ თვითონ გამოყავთ, თესლს ყიდულობთ თუ თითილები გამოყავთ? თესლს ვყიდულობთ, ჩამოვაქვთ ჰოლანდიიდან. თესლი არის ჰიბრიდული, არის შემომტანი ერთ-ერთი კომპანია. მე უკვე ჩვენ თვითონ აქ გამოცდილება გვაქვს ჩითილების გამოყვანის, გამოყვანს არამარტო კიტრის, არამედ პამიდრის და ასე შემდეგ, ასე ბადრიჯნის და ყველა სახეობის ბოსტნეულის ჩითილის გამოყვანის საშუალება და გამოცდილება გვაქვს. ადგილზე გამოყვავს ეს ჩითილები, შემდეგ უკვე გადავრგავთ თვითონ ამ ტერიტორიაზე მთლიანად და მე დანარჩენს უკვე ჩვენი აგრონომი და აგერ ჩვენი თანამშრომლები, რომლებიც აქ უკვე მესამე წელია მუშაობენ, მიიღეს რა თქმა უნდა გარკვეული გამოცდილება და უკვე აი მე შემიძლია ამ ხალხს ვანდო. იმიტომ რომ ისეთი ნიჭიერი, წესიერი და ჭკვიანი ხალხია რა. საერთოდ ქართველები ჭკვიანები და ნიჭიერები ვართ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი თანამშრომლები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ მოსავალი, მოუაროთ ამას, როგორც სჭირდება რა თქმა უნდა ამ მცენარეს. თქვენი სათბური რა ტიპის არის? ჩვენი, ნუ როგორც ეძახიან, ცხელი სათბურია, ეს გათბობა არის მოწყობილი აქ იმ სტანდარტებით, რაც ჭირდება რა თქმა უნდა ამ სათბურს. კონსტრუქციები არის შეკვეთილი, არის ეგეთი კომპანია აგროინვესტი, რომელსაც შეუკვეთეთ. კომპანიამ ჩამოგვიტანა ეს და დაგვიმონტაჟა. გადახურულია სპეციალური ცელოფნით. სხვადასხვა ნაირებიც არის ეს ცელოფანი. არის 120 მიკრონიანი, 150 მიკრონიანი, 160, 200 მიკრო, 220 მიკრონიანიც არის. რაც უფრო სქელია თვითონ, უფრო გამძლეა და მეტი სხვადასხვა თვისებები აქვს. არ უშვებს ულტრაის ფერსხიებს, რომელიც დაუშვებს სცენარისთვის არ არის რეკომენდირებული. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც უფრო მაღალი იქნება მიკრონიანობა, უფრო აი ეს გამოიყენო თავიანთი სათბურებისთვის. ბატონო ასო, თქვენი ჩამოთვალეთ ცელოფნის სხვადასხვა სახეობა. ამ სხვადასხვა სახეობებს შორის თუ არის ფასობრივი განსხვავება? რა თქმა უნდა, სხვაობა არის, რაც უფრო სქელია ცელოფანი, რაც უფრო მაღალია მისი მიკრონი, ით უფრო ძვირია. მაგრამ არც ისე კატასტროფულად, დაახლოებით ყველა ნამაძე მიკრონის, ხო, ემატება 10 15 თეთრი, შეიძლება 5 თეთრი, 120-დან 140 მიკრონამდე 5 თეთრია სხვაობა. და შემდეგ უკვე იზრდება. და თქვენი სათბური როგორი პოლიეთილენით არის დახურული? ჩვენი არის დახურული 200 მიკრონიანი პოლიეთილენით. ანუ საკმაოდ ხარისხიანი. კი, საკმაოდ ხარისხიანი. ჩვენ როცა შევიძინეთ ეს კვადრატულ მეტრში გადავიხადეთ ლარი და 55 თეთრი. და მთლიანად რამდენ კვადრატულზეა თქვენი სასათბურე მეურნეობა? მთლიანად ჩვენი სასათბურე მეურნეობა არის 3000 კვადრატული მეტრი. საკმაოდ დიდი ტერიტორია გიჭირავთ. სათბურის გამართვისას რამდენად არის მნიშვნელოვანი რომ გაითვალისწინო სადაშენებ მას? პირველ ყოვლისა ის რომ ჩვენ გვაქვს თერმული წყალი, რომელიც
ადლებს იმის საშუალებას ფასებთან დაკავშირებით ვარეგულიროთ, იმიტომ რომ გვიჯდება უფრო იაფი. სხვა სათბურები არის, გაზით თბება, არის ქვანახშირით თბება, არის ზოგი, რომელიც შეშითაც ათბობს. მაგრამ მათ შედარებით ძვირი უჯდებათ, ვიდრე ჩვენ. სეზონის განმავლობაში, ოქტომბრის ბოლომდან აპრილის ბოლომდე, თერმული წყლით ვათბობთ აი ამ მთელ სათბურს. მეორე ისიც არის, რომ სამეგრელოში არის უფრო თბილი კლიმატი, ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში. აქ ისეთი ყინვა არ არის, როგორც დაუშვათ საქციელში, არის წეროვანში სათბური. ან და კიდეც იგივე კახეთში. ასე რომ დიდი მნიშვნელობა აქვს შერჩევას ადგილისას, როცა აპირებ ამ ბიზნესის დაწყებას. მიუხედავად იმისა, რომ გაზაფხული დიდი ხანია შემოვიდა ჩვენთან, გარეთ საკმაოდ ცუდი ამინდია და საკმაოდ ცივა. მაგრამ თქვენს სასათბურე მეურნეობაში საკმაოდ თბილა, თბილა კი არის, შეიძლება ითქვას ცხელა. როგორ ინარჩუნებ ტემპერატურას? ტემპერატურას ვარეგულირებთ ჩვეულებრივად თერმომეტრებით, რომლებიც გვიდგას სათბურის სხვადასხვა მონაკვეთში. რა თქმა უნდა, თანამშრომლები მიდიან, დახულობენ რა ტემპერატურაა, თუ ტემპერატურა ჩამოდის 18 გრადუსამდე, იმ შემთხვევაში უკვე სითბო მიეწოდება სათბურს, რომ ჩვენ ტემპერატურა შევინარჩუნოთ 20-დან 22 გრადუსამდე. კიტრი საერთოდ ისეთი მცენარეა, რომელიც ვერ იტანს ტემპერატურულ ცვლილებებს. მნიშვნელოვანია ამ მცენარესთვის, რომ 18 გრადუსზე დაბლა არ უნდა იყოს ტემპერატურა, თორე ღებულობს სტრესს და რომ ის გამოიყვანო მდგომარეობიდან, უკვე კვირა 10 დღე ჭირდება. ამიტომ ჩვენ ვაკვირდებით ტემპერატურის ცვალებადობას და საჭიროებისამებ აუცილებლად თავდ გათბობას. მივალთ 22 გრადუსამდე, ისე ვითიშება, იმიტომ რომ აქ ეკონომია რო იყოს ელექტროენერგიის, აი ზევით ხედავთ თქვენ, ახლა გამორთულია ესენი. ეს არის ცელოფნის მილები, რომელშიც გამოდის თბილი ჰაერი და ეს თბილი ჰაერი უკვე ეცემა ქვევით. ქვევიდან მიდის ამის განაწილება მთელ სათბურში, ჰაერი თვითონ დაწილდება, მეორე გვაქვს საცირკულაციო ვენტილატორები, რომლებიც აი ამ ცხელ ჰაერს ზევიდან ჩამოიტანს უკვე ისევ ქვევით და ცირკულაციას უკეთებს, რომ ნაკლები თბო დანაკარგი ქონდეს. სასათბურე მეურნეობის გამართვისთვის როგორ უნდა დავამონტაჟოთ გასათბობის საშუალებები? ჩვენ შემთხვევაში, როცა ჩვენი სათბურის უმაღლესი წერტილი არის 6 მეტრ ნახევარი, ამ შემთხვევაში ჩვენ ვარჩიეთ ჰაერი, თბილი ჰაერის მიწოდებით, რომ გაგვეთბო სათბური. არის სხვადასხვა სისტემები აი ამ გათბობის. ხოლოდ ხოლოდ მილები გაყავთ, რომლითაც თბება სათბური. არის აი როგორც ჩვენ თავიდან დავამონტაჟეთ ეს რადიატორები, მაგრამ დამატებითი გათბობა დაგჭირდა და ამიტომ შემდეგ აი ეს სისტემა ჩავთვალეთ მიზანშეწონილად ჩვენი პირობებისთვის. და უფრო რომელმა გაამართლა? უფრო რა თქმა უნდა გაამართლა ამან, იმიტომ რომ როცა ამ ხელა სივრცეა, ხო, ამ სივრცეს მარტო რადიატორებით ვერ გაათვალ. როგორც აკუსტარულად გაკეთებული სათბურები ხალხი აკეთებს სახლში, როცა ჭერი დაბალია და იმ ხელა მოცულობა არ აქვს, თვითონ სივრცე არ არის სათბურში, იმ შემთხვევაში შეიძლება გაამართლოს ამ რადიატორებმაც. ხო, რა თქმა უნდა, ცხელი წყალი უნდა იყოს შიგნით მაღალი ტემპერატურით. სისტემატიურად. სისტემატიურად. ბატონო ვარსო, მე მინახავ სხვადასხვა ტიპის სასათბურე მეურნეობები, მაგრამ ესეში ნამდვილად პირველად ვარ. როცა თქვენ აპირებდით და გადაწყვეტეთ აი ამ სათბურის გაშენება, რა კრიტერიუმებით შეარჩიეთ? იმ დროს, როცა ჩვენ ეს გადავწყვიტეთ, ეს იყო 3 წლის უკან, მაშინ დიდი არჩევანი არ იყო ამ კონსტრუქციების. რისი საშუალებაც იყო მაშინ, ის კონსტრუქცია ჩამოგვიტანეს და დაგვიმონტაჟეს. ტექნოლოგიები ვითარდება და ასე რომ განვითარების მომენტში ერთ წელიწადს და ორ წელიწადს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ სწრაფად ვითარდება ეს ყველაფერი. ეხლა ამ დროს ვიყავი, ორში არის დადგმული 3 ჰექტარზე სათბური, რომელიც ძალიან განსხვავდება ამ ჩვენი კონსტრუქციისგან და ტექნოლოგიურად უფრო დახვეწილია. ძირითადად ყველაფერი ავტომატიზირებულია. ყველა ის პროცესი, რაც შეეხება ტენიანობას, რაც შეეხება ვენტილაციას, რაც შეეხება კვებას, წვეთოვან სისტემას. ჩვენს გვაქვს აქ წვეთოვანი სისტემა მოწყობილი, მაგრამ იმათ უფრო ტექნოლოგიურად განვითარებული აქვს ეს წვეთოვანი სისტემა. უფრო გაადვილებულია. რა თქმა უნდა, გაადვილებულია, ნაკლები მუშახელი ჭირდება ამას და რა თქმა უნდა, პროცესი თვითონ უფრო დახვეწილია ეს. ნაკლებად არის ადამიანის შეცდომა იქ აი ამ შემთხვევაში. ჩვენ პირობებში ძირითადად ადამიანზეა დამოკიდებული ეს. მე მგონი ეს უნდა იყოს სწორედ ის წვეთოვანი მილი, ხო ასე?
დიახ, ეს არის წვეთოვანი მილი. ეს ამის საშუალებით ხდება წყლის მიწოდება. ამის საშუალებით ხდება წყლის მიწოდება და საკვების მიწოდება. მას ურჩევდით დამწყერ ფერმერებს, რომლებიც აი ამ გადაცემას ნახავენ და მომდებათ აი ესეთი სასათბურე მეურნეობის გამართვა. დაახლოებით რათა ხდება? რჩევას იმას მივცემდი, რომ ჯერ უნდა შეარჩიონ რითი აპირებენ გათბობის სისტემის მოვარებას. სათბურისტვის უმთავრესია გათბობის სისტემა. თუ გათბობის სისტემა არ აქვს, ეს სათბური ვერ ფუნქციონირებს ზამთრის პერიოდში, რა თქმა უნდა. მე პირადად თბილისიდან სამეგრელოში იმიტომ ჩამოვედი სათბურის გასაკეთებლად, რომ იქაური კლიმატური პირობები უფრო კაცრი პირობებია ვიდრე აქეთ დასავლეთ საქართველოში. უფრო მეტია რისკი. რისკი, რა თქმა უნდა, რისკები იქ უფრო მეტია და უფრო ძვირადღირებულია იქ გათბობა აი სათბურის და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უკვე აისახება ეკონომიკაში, ხო? თვითონ აი ბიზნესის ეკონომიკაში. თუ ადამიანი დააპირებს ამ კონსტრუქციებით სათბურის გაკეთებას, სავარაუდოდ ეხლანდელი ფასებით ალბათ სადღაც $140-150 დაუჯდება კვადრატული მეტრი. ეს გათბობის სისტემის გარეშე. გათბობის სისტემის გარეშე დაახლოებით აი ეს ფასი დაუჯდება თვათ. არის კომპანიები ახლა, რომლებიც უკვე სრულ მთლიან კომპლექტს ჩაგაბარებენ, მაგრამ იქ უკვე ფასები სხვადასხვაა. ბოლო დროს უკვე ბევრი კომპანიები ცდილობენ, რომ ეს სასათბურე კონსტრუქციები, გათბობები, აი სისტემები მთლიანად რაც ამას ჭირდება, ხო? ეს ყველაფერი მთლიანობაში მოაქციონ. ადრე თუ იყო 1 და 2 კომპანია, როცა ჩვენ ამას ვაშენებდით, ხო? ეხა უფრო ბევრია. ასე რომ კონკურენცია რო გაიზარდა, ხო, შესაძლებელია შემდგომში უკვე ფასებმაც დაიკლოს თვითონ სათფურის კონსტრუქციების და გათფობის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბატონო ვასო, თქვენი სასათფურე მეურნეობის გათფობის საშუალება, ანუ ცხელი წყალი, როგორც ჩვენ თქვით, საუბარში არის ბუნებრივი ცხელი წყალი. საიდან იღებს სათავეს? ჩვენი ცხელი წყალი აქვე გვაგვერდით, ეს ტერიტორია ლიცენზია, უფრო სწორად ლიცენზია ჰქონდა აღებული ამ ცხელ წყალზე და იქვე გვერდით შევიძინეთ ეს მიწა და ფაქტიურად 30 მეტრშია ჩვენგან ეს სათავე ნაგებობა, საიდანაც მოდის ცხელი წყალი. ბატონო ვასო, ძალიან საინტერესო იქნება ვნახოთ ის სათავე ნაგებობა, საიდანაც მარაგდები ცხელი წყლით. მე ბატონო, წამობძანდი და ვნახოთ. ფერმერის დღიური. ბატონო ვასო, თქვენ როგორც ვიცი პროფესიით მუსიკოსი ბრძანდებით და ეს პერო ცოტა განსხვავებული ხო არ არის? განსხვავებული რა თქმა უნდა არის მუსიკისგან, მაგრამ ჩემ მეგობარმა ასე ვთქვათ ჩამითრია ამ საქმეში და დავიწყეთ ეს საქმე. ასე რომ მე მგონი ხელს არ უშლის ერთმანეთს. ხელს არ შეუშლის, რა თქმა უნდა არ უშლის ერთმანეთს და მე მგონი ბოლოს და ბოლოს რაღაცას გამოვიყვანთ ამ საქმიდან. ეს არის სათავო ნაგებობა. ეს ამოდის 3600 მეტრის სიღრმიდან ეს წყალი. წყლის ტემპერატურა 95-97 გრადუსია. საკმაოდ ცხელი წყალია. ასეთ წყალს ქვია აგრესიული წყალი. ამ წყლის შემცველობაში არის გოგირდი, კალიუმი, კალციუმი. ნუ სხვადასხვა კიდევ უმნიშვნელო მინარევები. რომელიც ჩვენ ფაქტიურად სირთულეს გვიქმნის წყლის პირდაპირ გათბობის სისტემაში გაშვებაში. ანუ გაუფილტრავად მიეწოდება თქვენ სათბურს, ხო? ეს წყალი ჩვენ ფაქტიურად არ აქვს გაშვებული პირდაპირ გათბობის სისტემაში. ჩვენ გვაქვს შექმნილი ბოილერული სისტემა. ეს წყალი ჩაედინება ბოილერებში. ბოილერში მილები ცხელდება, მილები აცხელებს უკვე იმ მტკნარ წყალს და ის წყალი მიედინება უკვე მთელ სისტემაში გათბობისათვის. იმ შემთხვევაში, რომ ეს პირდაპირ გაუშვათ ეს წყალი ჩვენ, ხო? სადღაც 2 თვეში უკვე ჩვენ მივიღებთ გაბიდნულ მილებს და ფაქტიურად გათბობა აღარ გვექნება. საკმაოდ რთული ყოფილა აი ამ წყლის გაშვება პირდაპირ მილებში. Ну, ჩვენ პირობებში რთული კი არა, შეუძლებელია ამის გაშვება. იმიტომ რომ შეუძლებელი, რომ სადღაც 1 თვეში უკვე სისტემა აღარ იმუშავებს. საინტერესოა, რა ტიპის მილებით მიეწოდება სასათბურე მეურნეობამდე წყალი? ჩვეულებრი პლასმასის მილებია, რომლებიც ჩვენ შეუკვეთეთ ქალაქ ხონში, არის საწარმო. ფერა დიამეტრის გვჭირდებოდა, იმ დიამეტრის დაგვიმზადეს და ჩამოვიტანეთ აქ. აქიდან ამ მილებით ეს ცხელი წყალი მიეწოდება ბოილერს. იქ უკვე თვითონ თუჯის მილებითაა ეს შიგნით ბოილერში დამონტაჟებული ყველაფერი, სადაც ჩვეულებრივი მტკნარი წყალი გაივლის. ჯანმრთელობისთვის არის თუ არა საზიანო?
ჩვენ ესეთი კვლევა არ ჩაგვიტარებია, მაგრამ რამდენადაც მე მახსოვს და ვიცი, იგივე წყალი არის სენაკის რაიონის სოფელ ნეიჩში, სადაც საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო დიდი სანატორიუმი და საკავშირო მნიშვნელობის კურორტი იყო მენჯი, სადაც დადიოდა ხალხი სხვადასხვა რესპუბლიკებიდან და ღებულობდნენ აბაზანებს. კარგი ფიქრია, ბიზნესის გაფართოება უკვე სხვა კუთხით. რა თქმა უნდა, ესეც მოაზრებული გვაქვს ჩვენ და ვფიქრობთ ამაზეც, მაგრამ ჯერ ცოტა ნაადრევია ამაზე საუბარი. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ეს რაც დაიწყეთ ჯერ ის ვიყვანოთ იმ კონდიციამდე, რომ თელმა აი ამ სასათბურე სისტემამ იმუშაოს გამართულა და აი ამის შემდეგ უკვე შეიძლება ამაზეც ფიქრი, რა თქმა უნდა, და ამ საქმიანობის წინ წაწევა. ბატონო ასო, მე როგორც ვიცი, აი ამ ბიზნესის გამართვა საკმაოდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. თქვენი აზრით, ამდენად მომგებიანია ეს ბიზნესი? სასათბურე მეურნეობა ეს საქართველოს აღმოჩენა არ არის, ეს იყო ყოფილი საბჭოთა კავშირის დროსაც. ეხლა მთელი ევროპა, ევროპის ქვეყნები ძირითადად განსაკუთრებით ჰოლანდია აი ამ საქმიანობითაა დაკავებული. რა თქმა უნდა, ეს მომგებიანი ბიზნესია, მაგრამ ჩვენს პირობებში სირთულეები არის ამ საკითხთან დაკავშირებით. სირთულეები არის სპეციალისტების, განსაკუთრებით აგრონომების. სირთულეები არის სახელმწიფოს მხრიდან დახმარების, იმიტომ რომ რაღაც სუბსიდირება უნდა ხდებოდეს აი ამ სასათბურე მეურნეობის განვითარების. აი ამ ბიზნესს თვითონ სახელმწიფომ სასათბურე პირობები უნდა შეუქმნას. დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით, კარგად გზანდებოდეთ, ფიქრობ ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ, ბუნებრივ საშუალებას და ბუნებრივ რესურსს ძალიან კარგად იყენებთ და საკმაოდ ნოყიერად. წარმატებებს გისურვებთ და ახალ ცდებს გაგზავნებთ. მადლობ თქვენს, მადლობ. ფერმერის დღიური. ბატონო კობა, რამდენად ინტერესდებიან სამეგრელოში სასათბურე მეურნეობების მოწყობით? ბოლო პერიოდში სამეგრელოში მკვეთრად გაიზარდა მოთხოვნა სასათბურე მეურნეობების მოწყობისა. მოგახსენებათ, საქართველოში სასათბურე მეურნეობების მოწყობის ძალიან დიდი გამოცდილება არსებობს. ეს შეეხება იმერეთის რეგიონს, სადაც რამოდენიმე ათეულ ჰექტარზე არის სათბურები განაშენიანებული, მაგრამ აი ბოლო პერიოდით სამეგრელოში მკვეთრად გაიზარდა მოთხოვნა სათბურეების მშენებლობის. ეს განაპირობა შემდეგმა ფაქტორებმა, რომ USAID-ის დასკვნით აღმოჩნდა, რომ საქართველოში მთლიანობაში დაახლოებით 80% უცხოეთიდან შემოდის პროდუქციისა. ეს არის კიტრი, პამიდორი, ბულგარული, ბადრიჟანი. აქედან გამომდინარით, თავისთავად ფასიც გარკვეულწილად მაღალი იყო და მოგეხსენებათ, იქ ძირითადად ბოსტნეულების მოყვანა მიმდინარეობს ჰიდროპონიკული მეთოდით. ეს არის არა ნიადაგზე ხდება, არამედ სპეციალური ნიადაგი იქნება, ქოქოსია გადამუშავებული და მასზე ხდება მოყვანა შემდეგ ამ პროდუქციის. სამეგრელო ამ მხრივ არის გარკვეულწილად ბუნებრივათაც დაჯილდოებული, იმიტომ რომ დაახლოებით 67-მდე თერმული წყალი არსებობს სამეგრელოში, აქედან ძალიან მცირე ნაწილია მოძიებული და დიდი ნაწილი მოუძიებელია. და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი თორესურსი, რაზედაც შეიძლება სათბურების გაშენება. ესეთი თორესურსებია სამეგრელოში, სენახში არის, მენჩი მოგეხსენებათ, კურორტული ბალნეოლოგიური ცენტრი, სადაც იყო, იქ რამოდენიმე ჭაბურღილი არის ზანაში, არის ახალსოფელში, ზუგდიდში მოგეხსენებათ, ცაიშის მიდამოში არის 8 ჭაბურღილი. და თვითონ ამ ფაქტორებმაც კიდე ამ ენერგო რესურსის სიაფემ განაპირობა ის, რომ დაიწყო განვითარება სამეგრელოში სათბურების. ხშირად ჩვენი ხალხი არამეცნიერულად უდგებიან ამ საგეს, რაც თავისთავად ძალიან დიდი შეცდომა არის, კუსარულად ხდება ამის გაკეთება და აქედან გამომდინარე შედეგიც არის ძალიან წირი. გლეხი თვითონ არ უთვალისწინებს საკუთარი შრომის დანახარჯებს და მოგებაც კიდე ძალიან მცირე ხდება. დღეს მდგომარეობით უკვე გაიზარდა ფართოდ მოთხოვნა ფერმერთა მომსახურების ცენტრი ამ კუთხით ეწევა გარკვეულ მუშაობას. ჩვენ თვითონაც ვაკეთებთ სათბურებს, სტანდარტულ სათბურებს. ამ მხრივ გარკვეული გამოცდილება გვაქვს შეძენილი. არასამთავრობო ორგანიზაცია მოძრაობა შიმშილი წინამდებ რო არის ISF-ი, მას ჩვენ გავუკეთეთ 20-მდე სათბური. ბატონო კობა, ძირითადად რა ტიპის სასათბურე კონსტრუქციაზე არის მოთხოვნა და კერძოდ სამეგრელოში რა ტიპის სათბურები არის გავრცელებული? ბოლო პერიოდში დაიწყო სასათბურეების მშენებლობა ფერმერების მიერ უკვე დაახლოებული სტანდარტთან. მე გულისხმობ იმას, რომ შერჩეული მცენარების მიხედვით ხდება სათბურების შერჩევა თავისთავად. დაბალ კულტურებზე სათბურის სიმაღლე არის თავისთავად უფრო დაბალი,
აი როგორიც არის კულტურები, რომელიც სიმაღლეზე იზრდებიან, როგორიც არის კიტრი, პომიდორი და კიდე სხვა. ამაზე ხდება მაღალი ტიპის სათულების მშენებლობა. ჩვენ აქ ყველა ტიპის სათულები გვაქვს, აი ამ პლაკატზე წარმოდგენილი, ეს არის ინდივიდუალური სათური. კერძზე ლუქით თქვენ მოგეხსენება, რომ სამეგრელო არის მაღალტენიანი ზონა. და თავისთავად მცენარეებისათვის მიახლებული უნდა იყოს კლიმატური პირობები გარემო პირობებთან. ამიტომ განსაკუთრებული მდგომარეობა უნდა შეიქმნას სათურში, ეს შეეხება ტენიანობის დაცვას, ტემპერატურის დაცვას, შიგნით ნახშირბადის რაოდენობის არსებობას, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ყველა მცენარე ნახშირბადს ღამე გადაამუშავებს ჟანგბადა და თითქმის 20%-ით იზრდება მოსავლიანობა, როდესაც ნახშირბადის ნორმალური მიწოდება ხდება, მცენარეზე ამის დაცვა არ ხდება. და ვინც ახლა აშენებს ახალი ტიპის სათურებს, ხო ჩვენ მთლიან პაკეტს ვთავაზობთ ფერმერს დაწყებული სათურის კონსტრუქციიდან, შიგნით მისი მოწყობიდან, სამენტილაციო სისტემის მოწყობიდან, გათბობასთან დაკავშირებული, საირიგაციო სისტემის მოწყობასთან დაკავშირებული, გარდა ამისა კვებასთან დაკავშირებული, როგორ შეიძლება ნიადაგის მომზადებასთან დაკავშირებული, ანალიზთან დაკავშირებული, მთელი ეს ფაქტორები განაპირობებს მოსავლის ხარის და იმ არასაჭირო დანახარჯების შემცირებას, რასაც ხშირად დააწყდება ფერმერი და განსაკუთრებით კიდე დაბადებებთან დაკავშირებით საკითხები, რასაც ფერმერი გარკვეულწილად არ აქცევს ყურადღებას და ჩვენთან საუბრი და კონსულტაციით შემდეგ ისინი წმუნდებიან, რომ სათურის კონსტრუქცია ეს არის ძირითადი საკითხი, საიდანაც უნდა დაიწყოს ფერმერა სასათურო მეურნეობის წარმოება. აი ეს სათური არის ერთი ტიპის სათური, ერთი სახეობის სათური არის, რომელსაც აქ ზედ ხედავთ ლუქი, გვერდზე ხდება აი ამ გვერდითა ფანჯრების აწევა, კიდე ამ ფანჯრების წევა. ფანჯრების აწევა არის აუცილებელი ფაქტორი. ზაფხულში უკვე მოგახსენებათ, რომ სამეგრელოში მაისიდან უკვე თბილა. სასათურე ფირი სითბოს იკავებს ძალიან დიდი რაოდენობით და როდესაც დაუშვათ გარეთ, შეიძლება იყოს 6-5 გრადუსი და თუ მზე აცხუნებს, ხო, სათურში დაახლოებით 30-35 გრადუსამდე ამის ტემპერატურა. ამიტომ გარკვეულწილად გვერდზე ბადეების ამის აწევასთან ერთად უნდა იყოს დამცავი ბადეები, რომ სხვადასხვა მამლებლების შემოსვლა არ მოხდეს იქიდან, სხვადასხვა მწერების, რომლების გაბადებების გადამტანები ხდებიან შემდეგ. მე როგორც ხედავ, ეს უფრო განსხვავებული კონსტრუქცია ვიდრე ეს სათური, ხო? დიახ, ეს ეგ სათური არის დაახლოებით სიგანეში 14 მეტრამდე და მოგეხსენებათ, აგერ ხედავთ, რომ ფერმაც აი ეს ფერმა კიდე უფრო მყარი არის გათვალისწინებული სათურის სიგანიდან. აი ამ სათურის სიგანე არის 9.40, რა თქმა უნდა უფრო ვიწრო არის, სხვანაირი კონსტრუქცია არის. კონსტრუქციის შერჩევა კიდე არის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ სათხდება ამ კონსტრუქციის დამონტაჟება. როგორი გარემოა იქა, ქარიანი ზონა არის, როგორი ტვირთება სამეგრელო, კერძოდ ახლა სენაკის რიონის ქარებია გავრცელებული და აღმოსავლეთის ქარი მოქმედებს და ზოგჯერ 100 მეტრსაც აღწევს. ამიტომ სასათურე ფირი და კონსტრუქცია ამის მიხედვით უნდა შეირჩეს, იმიტომ რომ ხშირი არის შემთხვევები, როდესაც აი ბათუმში მოხდა, თქვენ მოგეხსენებათ, 2 ჰექტარი ფართობი დაინგრა შარშან. მთელი რიგი ფაქტორებია, რისი გათვალისწინებაც აუცილებელია სათურის მშენებლობის დროს. რა თქმა უნდა, მიდგომა უნდა იყოს სწორი და მეცნიერული მიდგომა, იმიტომ რომ თესლს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. დღეს ფართოდ გამოიყენება ნამყნობი ერგებიც კიდე, რომელიც გარეულ ჯიშებზეა დაყრდნობილი და ამის ოპერატორისება ის არის, რომ დაავადების გამძლეა ეს. მაღალმოსავლიანია. სითური მედეგობიდან გამომდინარე, ესი რესურსიც აქვს თვითონ იმ ფერმერს, იქიდან გამომდინარე უნდა შეარჩიონ მცენარე. შეუძლია თუ არა ზამთარში დაუშვათ 0 გრადუს ქვევით ტემპერატურა რომ დაეცემა, ის ტემპერატურა დაიჭიროს თუ არა, რაც იმ მცენარეს ჭირდება. აქ ყვა კიდე სათურის ერთი ტიპი წარმოდგენილი, ეს არის გადაბნული სათურის ტიპი. აქ რა თქმა უნდა დანახარჯები უფრო ნაკლებია ვიდრე ინდივიდუალურზე, ფართიდან გამომდინარე გულისხმობთ ამას და ტემპერატურული რეჟიმის დაცვაც უფრო იოლია, მისი მომსახურებაც უფრო იოლია, ხრიანი კონტროლიც კიდე უფრო ადვილდება, როდესაც ეგეთი სიტუაცია არის. ფერმერის დღიური. ბატონკობა, ძალიან საინტერესოა, რა ჩდება აი ასეთი ტიპის სასათბურე მეურნეობების გამართვა. აქ ჩვენ ჩამოთვალეთ და ნახეთ, როგორც გადაბლული ტიპის კონსტრუქცია, ასევე ცალკეული ტიპის კონსტრუქცია, ალბათ ფასებში განსხვავება არის. კონსტრუქცია, კონსტრუქციის ღირებულება თამაშობს დაახლოებით 17-დან 60-70 ლარისფარგლებში 1 კვადრატული მეტრი გამომდინარე და ეს არის ყველაფერი დამოკიდებული კონსტრუქციის სათურის სიმაღლეზე, სიმტკიცეზე, სასათურე ფირის ხარისხზე. შემდეგ დანარჩენი ფაქტორები, რაც კიდე მნიშვნელოვანი არის, ფერმერი თხოულობს თუ არა შიდა კონტროლის სისტემას დაუშვათ, როგორიც არის ჰაერის გამწვევები, შიდა სამენტილაციო სისტემის მოწყობა, კლიმატური კონტროლის მექანიზმის მონტაჟი. მე ვთვლი, რომ
თუ აქვს ფერმერს იმის შესაძლებლობა კლიმატური კონტროლი მარტივი მაინც უნდა დააყენოს. ზამთრის პერიოდში ჩვენთან დასავლეთ საქართველოში და საერთოდ საქართველოში ძალიან ნაკლები პრაქტიკაა მოსავლის მოყვანისა. პირველი 1-2 მაგალითი იყო ეს ერთი ზანაში მოხდა და მოხდა ახალსოფელში. მე ვიცი რომ წელს საიშიც გააკეთეს რომ ზამთრის პერიოდში დაიწყეს მოსავლის მიღება დეკემბრის ბოლოს კონდათ მოსავალი. გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ მოგხსენებათ ამ პერიოდში დღეს კლებულობს. მცენარეები სტრესის ქვეშ იმყოფებია. თან კიდე ამ მცენარეების განითხოვება რომ მოსავალი უნდა მიიღო და ამ დროს არის განსაკუთრებული ყურადღება საჭირო, განსაკუთრებული კვებაა საჭირო, მუდმივი დაკვირება არის საჭირო ნიადაგზე, რამდენად მცენარე უზრუნველყოფილია საკვებით. აუცილებელი თუ არა ნიადაგის ანალიზის გაკეთება? ეს არის ფაკუთხედი მოსავლიანობის და მცენარის სიჯანსაღის და სათხურიდან მიღებული ეფექტის დანახარჯების ამოღების. იმიტომ რომ ეს როგორი საკითხია, იცით, ჩვილ ბავშ რომ საკვები არ მისცე, რაც აკლია, რაც მას სჭირდება, რაც აკლია, ყველა მცენარე რას მოიხმარს უფრო მეტად, ფოსფორს, აზოტს, კალიუმს, მაგნიუმს, კალციუმს, ბორს, კინას, რა რაოდენობით სჭირდება, ეს ფაქტობრივად დადგენილია. და ნიადაგის ანალიზიდან გამომდინარე შეიძლება ჩვენ დავასკვნოთ, რომ იმ მაქსიმუმ ზღვრამდე რაც მცენარეს სჭირდება, რა უნდა მივაწოდოთ. ნიადაგის მომზადები რა უნდა დაიწყოს? ეს ამბავი, რომ გამზადებულ ნიადაგზე მოხდეს ამ მცენარის ენერგიის გადატანა და როდესაც ეს პირობები დაცულია, ენერგიის ჯანმრთელია, ჯანსაღია და თვითონ მოსავლითაც უზრუნველყოფილია ადამიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ პამიდორი მთელი წელი შეგიძლია მოკრიფოთ. დეკემბრიდან დეკემბრამდე შეგიძლია მოკრიფოთ. კიტრი შეიძლება 6-7 თვის განმავლობაში მოკრიფოთ. ბადრიჟანი შეიძლება 1 წლის განმავლობაში მოკრიფოთ. ბულგარული შეიძლება იმსეთი ჯიშებია დღეს. მე ავლაპარაკო გენმოდიფიცირებულ ჯიშებზე. მე ვეთქვი ჰიბრიდულ დამუშავებულ შერჩეულ თესლებზე მაქვს ლაპარაკი, რომელიც ადამიანის გენეტიკაზე და ჯანმრთელობაზე არ ახდენს გავლენას. და გარდა ამისა, თუ კი იქნება სათური მოწესრიგებული, თუ კი იქნება დაცული ის პირობები, მუშირების მომენტია, როდესაც სარეველების განხდება დაცვა და უშუალოდ იმ ადგილზე სადაც მულჩიფირებია, აი ეს ფირებია სპეციალური მულჩიფირები, რომელიც ერთი მხარე არის ვერცხლისფერი, მეორე მხარეა შავი ფერი, ვერცხლისფერი ზედა ნაწილისფერია. ეს დაახლოებით 1 გრადუსი, 2 გრადუსით ტემპერატურის მომატებას უწყობს ზამთარში ხელს. ბატონკობა, ძალიან ფართო არჩევანი გვაქვს. საინტერესოა დამწყება ფერმერმა რა დროს რა ტიპის სასათბურე კონსტრუქცია უნდა აირჩიოს? სასათბურე კონსტრუქციის შერჩევა უნდა მოხდეს შერჩეული კულტურის მიხედვით, თუ რა კულტურის მოყვანა უნდა. მოგეხსენებათ, აი წვანილები რო არის, წვანილეული კულტურა რო არის, ეს სიმაღლეზე არიზდება და იქ შედარებით შეიძლება დაბალი სახის სასათბურე კონსტრუქცია შეიძლება გამოყენებული იქნას. თანაც კიდე წვანილი ვეგეტაციის ტემპერატურის რეჟიმი შედარებით ნაკლებია ვიდრე პამიდორის, კიტრის. დაახლოებით 10 გრადუსი, 15 გრადუსი ეგ არის ეს ტემპერატურა, რომელ ტემპერატურას თავისუფლად შეუძლია მცენარეს დაგანახორციელოს და ვეგეტაცია მოხდეს. ისეთ კულტურებზე ლაპარაკი, რომელსაც მაღალი ტემპერატურა ჭირდება, მე გულისხმობ 20 გრადუსი, 18 გრადუსის ზევით, ხო, 22-23 გრადუსამდე, როგორიცა ბულგარული, ბადრიჟანი, პამიდორი, კიტრი. ამ შემთხვევაში სასურველია სათბურის სიმაღლე იყოს სადღაც 6-6.5 მეტრი. ვინაიდან ეს სიმაღლე იმიტომ არის საჭირო, რომ სათბურის აი ამ რკალურ ნაწილში ეს ზედა ნაწილი, რაზედაც ეს რკალი არის განთავსებული, ხო, ამ ნაწილში ხდება დამატებით დამცავი ბადის მოწყობა, რომელიც სითბოს აკავებს. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში, როდესაც ტემპერატურა დაუშვათ დაეცა იმაზე დაბლა, რაც არის ნორმაზე, ამ შემთხვევაში ხდება სათბურის გაყოფა შუაზე და ტემპერატურის შენარჩუნება მცენარის ქვედა ნაწილში. და დაახლოებით ამ შემთხვევაში ეს გვერდის სიმაღლე სადღაც 2.73 მეტრი მაინც უნდა იყოს. კერძზე აი ეს ლუქიც იმიტომ არის აუცილებელი, რომ ის სიბინძურე, რაც შეიძლება აორთქლების შედეგადაც მიწიდან შეიძლება წარმოიშვას, ამის გატანა უნდა მოხდეს, ახალი ჰაერით უნდა მოხდეს შეცვლა ამის. ამიტომ მთელი ეს ფაქტორები არის გაანგარიშებული მეცნიერულადაც, რომ დაახლოებით 6.5 სტანდარტულია. დეკორატიულ მცენარეებზე და სხვა სახის მცენარეებზე არის ისეთი, რომ 19.5-საც აღწევს სათბურის სიმაღლე, 10 მეტრიც არის, 12 მეტრიც არის. აქვს არა მნიშვნელობა ლანდშაფტს, სად ვაპირებ სასათბურე მეურნეობის კონსტრუქციის დადგმას? ლანდშაფტს გარკვეულწილად მნიშვნელობა აქვს, მაგრამ დღეს მდგომარეობით ისეთ სიმაღლეზე არის მეცნიერულად ამ სათურების კონსტრუქციის მშენებლობა, რომ ნებისმიერ რელიეფზე შეიძლება სათურის მოწყობა, ტერასებათაც შეიძლება სათურის მოწყობა. აი მაგალითად ერთ-ერთი მაგალითი არის აგერ ზემოთ ფერდობზე სათურის მოწყობის სქემა, შეიძლება რომ ფერდობზე მოეწყოს სქემა. სათურის განლაგებასაც აქვს მნიშვნელობა,
როგორი მიმართულებით უნდა დადგეს სათვლი, აღმოსავლეთით უნდა იყოს სიგრძეში განთავსებული ეს თუ დასავლეთით უნდა იყოს. სათვლი ისეთანაირად უნდა განთავსოს, რომ დღის განმავლობაში ფსისხების რაციელება მეტი ნაწილი უნდა მოხდეს სათვლს. ამიტომ სასურველია, რომ სამხრეთ ჩრდილოეთით იყოს გარკვეულწილად სათვლი, იმიტომ რომ ბზერო ამოდის, შემდეგ დიდი ნაწილი ხვდება სათვლს და ამასაც აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ დანაკარგი არ უნდა მოხდეს. ჩრდილოეთი მხარე ითვლება ტარ მხარეთ, იმიტომ რომ იმ მხარეს საერთოდაც შეიძლება დახურული კედელიც იყოს. მაგალითად ჩინეთში თივის ზვინებითაც კეტავენ. ესეც გარკვეულწილად როგორც თვო ენერგო მატარებელია, ინარჩუნებს სითბოს და მერე საჭირო შემთხვევაში გასცემს თივის ზვინის აი ამ სითბოს. არ არის სასურველი, როდესაც დაუშვათ სათვური თუ აღმოსავლეთის ქარი ბატონობს სიგრძეში აღმოსავლეთის მიმართ დარტყმითი ზემოქმედება მოახდინოს ამ ქარმა, ვინაიდან ძალიან დიდი ხშირი შემთხვევა არის სასათვურე ფირის დაზიანება, თვითონ კონსტრუქციის დაზიანება და თვითონ კონსტრუქციაც ირყევა და რა თქმა უნდა ეს გარკვეული რყევა ვიბრირებას ახდენს და მცენარეზე დასახდენს გარკვეულ ზემოქმედებას. ფერმერის დღიური. სათვურის კონსტრუქციას რამასალისგან ამზადებენ დღესდღეობით და სად შეიძლება მისი შეძლება? დღესდღეობით საქართველოში სასათვური კონსტრუქცია იწარმოება. მოგეხსენებათ, სასათვური კონსტრუქცია არის ორნაირი, ერთი შავი ლითონისგან რომ მზადდება, ის უბრალოდ საღებავით არის დაფარული, ანტიკოროზიული საღებავი და არის გალვანური კიდე, ძირითადად შემოდის ეს უცხოეთიდან, ხოლო ჩვეულებრივი შავი ლითონისგან დამზადებულია, ჩვენთან ამზადდება, ჩვენი ფერმერთა ცენტრიც ამზადებს ამას იმ სტანდარტებში, და სტანდარტებიცაც მოითხოვება ფერმერისგან. შემოსული მასალის დამუშავება ხდება აქ საქართველოში, მოღუნვა მისი, შემდეგ სხვადასხვა შეერთებების მოწყობა ხდება საქართველოში და სასათვურე ფირი ძირითადად უცხოეთიდან შემოდის, შემოთიდან თურქეთიდან, გარკვეულწილად შემოდის ისრაელიდან გარკვეული რაოდენობა და კონსტრუქციებიც კიდე არის ისეთი ფერმერები, რომლებიც აქ ადგილობრივ ნაწარმს ირჩევენ და არის ისეთი ფერმერები, რომლებიც ჩამოტანილს ირჩევენ. თავისთავად სიძვირეც აქედან არის გამომდინარე. 17 ლარიდან იწყება, ეს არის ჩვენი ფასი, დაუშვათ ჩვენ რა შეიძლება ფერმერს შევთავაზოთ 1 კვადრატული ზაი. იგივე გაკეთებული უცხოეთიდან ჩამოტანილი არის დაახლოებით 27-30 დოლარის ფარგლებში. სერიოზული სხვაობა, ფერმერს შეუძლია უკვე ორჯერ მეტი ფართიც მოაწყოს ამით და შედეგიც ფაქტიურად იგივეა. არის კვანძები, რომელიც ლუქის აწევის სისტემა, ესენი მაინც უცხოეთიდან შემოდის, იმიტომ რომ დღეს საქართველოში არც ერთი ქარხანა ამას არ აწარმოებს სამწუხარო და რა თქმა უნდა სასათვურე ფირებსაც არავინ არ აწარმოებს. ბატონო გობა, თქვენ ახსენეთ, რომ სამეგრელოში ძირითადად უფრო მეტი სასათვურე მეურნეობები ბუნებრივი რესურსით, ანუ ცხელი წყლით თვება და გარდა ამისა, როდესაც დამწყე ფერმერს აქვს გათვალისწინებული, რომ დადგა სასათვურე მეურნეობა და არ არის ბუნებრივი რესურსი და ცხელი წყალი, თვითონ უნდა მოხერხდეს გათბობა. თუ კი რესურსი არ არსებობს, ენერგო რესურსი, ენერგო რესურსი სათურებში შეიძლება გამოიყენოთ ორი სახის არსებობს. ერთი არის, რომელიც არის ბუნებრივად, რაც შეიძლება გამოიყენო, მე ვამბობ გაზის გამოყენება, იქ შეიძლება ბიოგაზის გამოიყენო, ამ შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა გამოთვლები, შეშიშგან შეიძლება ეს გააკეთო, ბრიგადების განაცხდება, ეგეთი ღუმელები წარმოება ჩუჩისგანაც არის. პროექტს ახორციელებს არასამთავრობო ორგანიზაცია დამოუკიდებელი მედია ცენტრი გაეროს განვითარების პროგრამისა და ნორვეგიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით.